მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ძალიან საინტერესო ვიდეო რეცეპტით, რომელიც მოვამზადე საქონლის ხორცით და ბრიუსელური კომბოსტოთ. დაგჭირდებათ 9 კილო საქონლის ხორცი, ქინძი და ოხრახუში, 1 თავი ხახვი, 2 კბილი ნიორი. პირველ რიგში გავატაროთ მწვანილები, ხახვი და ნიორი. და შემდეგ გავატაროთ ხორცი. შეგიძლიათ შეურიოთ ღორის ხორციც და გამოგივათ შერეული ფარში. დავამატოთ დაღერღილი წიწაკა დაახლოებით 9 ჩაის კოვზი, მარილიც 1 ჩაის კოვზამდე, აურიოთ კარგად. დაგჭირდება ბრინჯი დაახლოებით 3-4 სუფრის კოვზი, რომელიც კარგად უნდა გაავრეცხოთ და შეურიოთ ფარში და კარგად მოურიოთ. ასევე დაგჭირდება ბრიუსელური კომბოსტო, ეს ის დაახლოებით 9 კილო. მოვაჭრათ უხეში ღერო და ზედა ფურცლები. გავრეცხოთ გამდინარე წყალში. გადავიტანოთ ღრმათებში და დავამატოთ მდუღარე მარილიანი წყალი. დავახუროთ თავზე და შევდგათ მიკროტალღურ ღუმელში დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში. შეგიძლიათ გაზზე მარილწყალში გათუთქოთ. მომზადებული გვაქვს ფარში, მომზადებული გვაქვს გათუთქული კომბოსტო და დაგჭირდება ცეცხლგამძლე ჭურჭელი, რომელიც გაუძლებს ღუმელს. მოვამზადოთ ხორცისგან ბურთულები და ჩავაწყოთ ჭურჭელში ჭადრაკისებურად. აი უკვე ასეთი ლამაზია. დავასხათ მარილწყალი ისე რომ ძირზე ოდნა ვეფარებოდეს. თასში გადავიტანოთ 5 კოვზი არაჟანი. შეგიძლიათ მაიონეზიც გამოიყენოთ. შეურიოთ 1 კვერცხი, ცოტა მარილი და გავთქვიფოთ. მოვასხათ ზემოდან თანაბრად და შევდგათ ღუმელში დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში 150 გრადუსზე. პერიოდულად შევამოწმოთ. თავი რომ დაებრაწება, მზად არის და შეგიძლიათ გემრიელად მიირთვათ. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ, დამიკომენტარეთ და მოიწონეთ გვერდი. ველი თქვენს გამოხმაურებებს მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.